უკანონო ტყვეობა. Სიმბოლურად დღეს 14 ივნის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის დღეს ახსენებს სამოქალაქო სექტორი სახელმწიფოს საკუთარ ვალდებულებებს. Რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ შემუშავებულ წერილში სახელმწიფოს მიერ გადადგმული ნაბიჯები ამ კუთხით ვითარების გაუმჯობესებისთვის მკაცრად არის გაკრიტიკებული. Სამოქალაქო სექტორი მოუწოდებს სახელმწიფოს გაატაროს ეფექტიანი პოლიტიკა, რომელიც რეალურად იქნება მიმართული შეშემო პირთა უფლებების დაცვისკენ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში მათი რეალური ჩართულობა. დღევანდელი დღე არის კიდევ ერთი შეხსენება საზოგადოებისთვის და სახელმწიფოსთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები არსებობენ, რომ ამ ადამიანებს მიუხედავად სტიგმისა აქვთ უნარი, რომ იყვნენ სრულყოფილი მონაწილეები სოციალური და პოლიტიკური ცხოვრების, მაგრამ ამ შესაძლებლობა მათ არ ეძლევათ, იმიტომ რომ სახელმწიფოს პოლიტიკა არის არაეფექტური, არასამართლიანი და არასისტემური. სერვისების განვითარებით ასევე მოხდება ხელშეწყობა და ინსტიტუციონალიზაცია სანამ ადამიანების დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის.